გამარჯობა, ალბათონებო და ბატონებო. მოგესალმებით ჩემს გამომწერებს და ყველა მათ, ვინც მოისმენთ ამ ვიდეოს. რა არის იცით, როდესაც ადამიანის ცხოვრება დრამატიზმით არის სავსე, მაინც გამოგხდება ხოლმე იქ რაღაცა ისეთი ნათელი, რომ ზოგჯერ ისე გაიხსენო ადამიანმა ღიმილით, თუმცა შეიძლება თავის დროზე ეს მაინც დაძაბულობას იწვევდა შენში, მაგრამ მინდოდა რომ სხვა რამე მომეყოლა ისეთი, რომ ცოტა გამეხალისებინეთ, თუმცა ეხლა თავის დროზე ხალის არ მატებდა ის მდგომარეობა, მაგრამ მაინც დღეს შეიძლება ცოტა სახალისოდ მოსჩანდეს სხვა ამბებთან შედარებით. მაგრამ როგორც იცით, ჩემი დაახლოებითი რეჟიმი ღამე ხშირად არ მძინავს. უკვე ჩამომიყალიბდა ზოგჯერ წერ, ზოგჯერ რა ვიცი. უფრო სამუშაოები მქონდა წინაკვირას და მაინც იძულებული ვიყავი მემუშავა და ვიჯექი მთელი ღამის განმავლობაში, მაგრამ წუხელის რაღაცა პატარ-პატარა რაღაცები იყო, ჩანაწერები გავაკეთე და დილით გამთენიისას ჩამძინებია რა, ასე ვთქვათ. ხანდახან ესე სავარძელში მიმჯდარსაც დამძინებია. რომ გამომეღვიძა, გზავნილი ვნახე ტელეფონში. თქვენ გახსოვთ ალბათ, მე როდესაც გითხარით ადამიანის შესახებ, რომელმაც მომწერა, რომ მან თავი დაანება სიგარეტს ჩემი მოსმენის შემდეგ და ძალიან ბედნიერია. რა თქმა უნდა, ამ ფაქტმა მეც გამახარა და წარმოიდგინეთ ახლა როგორ გამიხარდებოდა ერთი ადამიანი მაინც რომ რაღაც, თავისთავად პოზიტიური ის არის რა, მესიჯი და სასიხარულო ჩემთვის და ძალიან სასიხარულო და გითხარით კიდეც და თქვენს ალბათ უმრავლესობას, რომლებიც რა ვიცი, ძალიან კეთილშობილი მსმენელი მყევხართ, მე ვიცი, რომლებიც აქტიურად ხართ ჩართულები ჩემთან და მე ვიცი, რომ ყველას თითოეულ თქვენგანს გაუხარდებოდა ეს ამბავი. მაგრამ ამ ადამიანისგან დილას მივიღე ხმოვანი მესიჯი. საკმაოდ ვრცელი. და მე მინდა ახლა რომ დილიდან იცით როგორა ვარ, ფიქრობდი, ჩავწერო, არ ჩავწერო, როგორ გავაკეთო. ძალიან იმოქმედა რა ჩემზე და იმდენად გულთან მივიტანე ეს ამბავი, რომ მე მინდა რომ თქვენს მოგიყვეთ რა. ეს ახალგაზრდა კაცი, კაცია რა, კაცია ლაპარაკი, მაგრამ ახალგაზრდაზე, ახლა ჩემი ხნის კაცი არ არის. ახალგაზრდა ადამიანი აღმოჩნდა უპატრონო ბავშვთა სახლში აღზრდილი და მე მისმენს ამდენი ხანია და ესე იგი არის მე ახლა ხო არ ვიცია რა, ვინ როგორი ცხოვრება გაანულო და რაღაც და მიიხსენებს თავის ცხოვრებას, რაღაც გარკვეულ სიამოვნებას იღებს, თითქოს რაღაც და ჩამთვალა, რომ რაღაცა სულის მესაიდუმლე გამხდარიყავი მისი, ან ყოველ შემთხვევაში სულიერი მეგობარი გამხდარიყავი მისი და თუ არ ვიცი ხა როგორი ფიქრა მან, ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში
ეთქვა ადამიანისთვის, ვინც ამას თავიდან ბოლომდე გაიგებდა. მე ხა რო გითხრათ სიმართლე ყველაფრის გაგება შემიძლია ადამიანს, ყველა ცხოვრებისეულ საკითხს ჩავწვდე, მაგრამ ის რაც განვლილი მაქვს, ამაზე უფრო გაცილებით მეტად შემიძლია, რომ ყველაფერი ზედმიწევნით აღვიქვა. ძალიან ბევრი ამ განცდების გამო ძალიან ბევრი ვინერვიულე სიმართლე გითხრათ და ისიც ვიფიქრე რა დამერქმია ამ ასეთი უეცარი როგორ გითხრათ იცით რაღაც სიუჟეტისთვის, უეცარად წარმოდგენილი სიუჟეტის, რა. წერილისთვის სიუჟეტი შეიძლება მაგალითად თვეების, შეიძლება წლების განმავლობაში ყალიბდებოდეს რაიმე სიუჟეტი, მაგრამ არის ისეთი რაღაცები, რომლებიც უცბად შეიძლება წარმოგიდგეს თვალწინ. ნაწარმოების შექმნისთვის, რა თქმა უნდა, ამას დრო ჭირდება, მაგრამ მოდით მე მოგიყვებით ამას ახლა, დიდი შესავალი რო არ გავაკეთო. ეს ბავშვი თურმე დაბადებიდან უარყვეს მშობლებმა. ამას უარყოფა ქვია, როდესაც მე ვეძახი უფრო, იცით რა, ბავშვის გადაგდებას, ასე ვთქვათ რა. აბა სხვა რას ქვია, როდესაც მე უმწეო ვარ და როდესაც გითხარით კიდეც მე ის სახოცი და ისინი ხის ჩემოდანი და ისინიც კი შენახული მაქვს მეთქი. აბა რას ნიშნავს, როცა უმწეო ხარ შენ და სადღაც მიგიყვანენ და დაგაგდებენ. გადაგდება არ ქვია მაგას. აბა რა შეიძლება დავარქვათ მაგას? მიიყვანა? დაბრძანება, მიბრძანება, თუ რა სიტყვა შეიძლება ქართულად შეუსატყვისოთ მას. ეს არის გადაგდება ჩვეულებრივი. და როდესაც მშობლებმა გადააგდეს, ასე ვთქვათ, იშვილა გამზრდელები იყვნენ უკვე ხნიერი ხალხი, მასწავლებლები, ცოლის და ქმარიც და გარკვეულწილად ისინი ახლა ხნიერი ხალხი იყო, სადღაც მიიყვანეს რაღაცა 5-6 წლამდე თუ რაღაც და ვეღარ შეძლეს ამ ბავშვის ალბათ მიხედვა, დაავადყოფდნენ თუ რაღაცა ახლა ეგენი ზედმიწევნით არ ვიცი, მაგრამ მიიყვანეს საბავშვო სახლში უკვე მოზრდილი ბიჭი, მოზრდილი რას აქვია, ახლა 5-6 წლისა მოზრდილი როგორ არის, მაგრამ მაინც თავისებურად, მაინც ცოტა დიდია, ხო? ჩვილი ხო არ არის, პატარა არის მაინც და ამ საბავშვო სახლში გაატარა ეს დრო. რა თქმა უნდა, ახლა მათ არ ქონათ საშუალება იქ მიეკითხებინათ, ის იყო, ეს იყო რა და დადგა ჟამი და დაამთავრა ეს საბავშვო სახლის დრო გავიდა, სკოლა დაამთავრა და 16 წლის წამოვიდა ერთ-ერთი რაიონში ხდება ეს და წამოვიდა ეს, გამოვიდა, მაგრამ არავინ არ ყავს ახლა იმ მშობლების მხრიდანაც, რომლებმაც გაზარდეს, ისინი აღარ არიან ცოცხლები ამ დროს. იქ ბიოლოგიური მშობლები მოძებნა იმათ ვერაფერი გაუგონო, ისიც ემცნო მე რო უთხარი რომ მე მქონდა ურთიერთობა, რა თქმა უნდა, წლების განმავლობაში ვეცადე რომ ეს ყველაფერი ჩამოყალიბებულიყო და მე მოუწოდე ესეთ ადამიანებს, რომ აღარ შეიძლება რომ აღდგეს ის სიყვარული. გამორიცხულია, ვინმე არ დადოსტავი და არ იმას ქნას, რა ქვია რა, რაღაც ახალი ზარ დაამტკიცოს, რომ ეს სიყვარულის ჩამოყალიბება ხელმეორედ. თუნდაც ბიოლოგიური მაზია და გასაგებია, მაგრამ არ ახდება რა ესეთი რამე და მე გელაპარაკებით კაცი ისეთი, რომელიც ამ საქმეს ისე კი არ დავამტკიცებ, მეცნიერული იმით შემილია გზით დავამტკიცო ეს, რომ ეს გამორიცხულია რა. ახლა მე ჩემი ის კი არა მაქვს, ანიჟება ეს.
კი, რაღაცა გარკვეული პატივისცემა შეიძლება ურთიერთ მხარეს იყოს და არსებობდეს, იმიტომ რომ თქვათ ორივე შეგნებული მხარე იყოს, მაგრამ ორივე შეგნებული მხარე როგორ შეიძლება იყოს, როდესაც ერთი უარყოფს მეორეს და მეორე ეძებს მერე პირველს, ვინც უარყო. გასაგებია შეიძლება დედას ვიღაცას გამოსტაცონ ხელიდან და ან დაკარგოს შვილი და ან მოსტაცონ და ან რაღაცა და შეხვდეს და რაღაცა იყოს. ახლა ჩვენ ვიცით ახლა იმისი არ იყოს, ახლა იავნანამ რა ხმნაო და ის ყველაფერი ვიცით, ესენი ყველა გააკრეს და მთელი განათლების სისტემაზე მქონდა ამასიდან საუბარი და მაგასაც გეტყვით რატომ და რისთვის ავიღე. განათლების მინისტრად რომ მოვა კაცი და ლოტოტრონს რომ დაატრიალებს და აგეოგრაფიული ნაწარმოებები არ გვჭირდება და მოაშორებო ხალხის სიძველითა და იმით რომ ამაყობს ერები და ჩვენ ზოგადად მეხუთე საუკუნეში დაწერილია შუშანიკის სამებაო და რაღაცეები და იაკობ ცურტაველი რაში გვჭირდება რაში გვჭირდება მე იტყო და ცოტა ხანი შროთა რუსთაველიო რაში გვჭირდება ვაჟებშორო და არაფერი არ გვჭირდება ლოტოტრონი უნდა და იმას დაემტკიცებინა ის რომ ვიღაცა თუ სკოლის დირექტორად უტვინო და გიჟი და ეს არის აი რა ვიცი მე ვთქვი იქაც და კიდევ მეორე 30 და 40 წლის შემდეგ გახდება სახარხარო და სასაცილო და რა ქვია ადამიანები იხალისებენ ამ სიგიჟით რომელიც იმან დაატრიალა მოვიდა მრავალი მეთქი მე ვიძახი იქაც და მრავალი მოვიდა მოხარშული თევზის თვალებით რო იყურებიან და გაგებაში არ არის განათლების სისტემასთან რახელი გაქვს ადამიანს რომელიც ვერ აზროვნებ და არაფერი რო არიცი ამ ქვეყანაზე და ერთი მეორე გამოკვეთილი ფიგურა იყო კიდე და მოვიდა და ჭიანჭველა გადამხდარა მისი მამა გადამხდარა იმის წინაპარი გადამხდარა ის აფერისტია ის რა ქვია იმას დაცარქექია კაცმა რომელმაც ქართული ზღაპრების ახსნა და არსი არ იცის ის როგორ შეიძლება განათლების მინისტრი იყოს და განათლებას ხელმძღვანელობდეს და ამ რა ქვია ქართული ზღაპრების გაუქმებით გამოსტაცა ეს ბავშვებს და შეაგება ვაშლი თუმცა ის ვაშლიც არ მიუცია თითო ვაშლი შესთავაზა ამ მთელი ზღაპრების სანაცვლოდ და ის ჭიანი ვაშლიც კი არ მისცა იმ ბავშვებს შეიძლება ეს ნორმალურ ადამიანად ჩავთვალო და განათლების სისტემას საერთოდ გააკარო კი არა მაგრამ პაუნით გამოაგდო გარე და გაისრო ბურთივით კი გაგორდებოდა ბურთივით აი ამაზე ვლაპარაკობდი და იმიტომ იყო რომ ღვარძლისა და იმის წერილები მივიღე და ეხლა მე გავმწარდი და გამწარებული გეუბნები და გელაპარაკებით მომწერა ამან ძალიან დიდი ხმოვანი შეტყობინება ასე ვთქვათ და მომიყვა როდესაც დაუტოვებია ეს აი ჯერ როგორი სისტემა გვაქვს განათლების რომ ინტერნეტიდან გამოდის უპატრონო ბავშვი მე კიდე რაღაცა მამალი ბავშვი ვიყავი და ვანგრევდი ქვეყანას და იმას და ვიღაცა არ დავაჩაგრინებდი თავს და ყველა უბანში ვიყავს ნაცები ხალხი და ისა მაგრამ ყველას ხო ეს არ შეუძლია რა გამოვიდა ისა და რა ქვია საცოდავი რაღაც ჭკვიანი ბიჭი წესიერი პატიოსანი უპატიოსნესი და სახელმწიფოში არ არსებობს პროგრამები რომელიც იქიდან კი არ გამოაგდებდა იმ შენობიდან სადაც ეძინა სადაც აჭმევდნენ სადაც ის დაინტერესდებოდა და დააყენებდა გზაზე მაგრამ ჩვენ ხო ყველანაირად დანგრეული გვაქვს ეს განათლების სისტემა და ყველაფერი დანგრეული აბსოლუტურად და ამის აღდგენაზე კი არავინ ფიქრობს ფიქრობენ იმას იმანის ტენდერი მოიგო ამანის სასახლე აიშენა იმანის მანქანა იყიდა ბომონდი ესე ესე და ამითავარ დაკავებულები კაცი გამოვედი წიგნები დაუბეჭდოთ ავამაღლოთ იზამეთ კიდე კაცი შვილი არ მე რაში მჭირდება ეხლა მე გამოვიდი და ვიღაცას ვეფერო და ვეჭრერო საზოგადოება არ არის ისეთი რომ თქვა საზოგადოებასაც ჯანდაბაშია მაგრამ ხალხი არის თვითონ მომზადებული და ეხლა კარგად მომისმინეთ გამოვიდა ეს ბიჭი არც თუ ისე შორეულ წარსულში გელაპარაკებით მე არ გელაპარაკებით ჩემ დროს აი 40 წლის წინ და იმის წინ ძალიან დიდი ხანი არ არის გასული უახლოეს წარსულზე გელაპარაკებით გამოვიდა ეს 16 წლის ბიჭი ხო უნდა გაათიოს სადღაც ღამე სად წავიდეს
ნუ დახეტიალობს და ერთ-ერთ სადღაც სოფელში მე არ დავასახელებ ადგილებს სადღაც სოფლის განაპირას სადღაც რაღაც მიგდებულ ადგილას რაღაცა ტყე გაკაფა თავისი ხელით კაცო არაფერი არ აქვს აბსოლუტურად არაფერი გააჩნია ამ დროს ჭამა ხო უნდა ელემენტარულად ეხლა დაფიქრდით თითოეული თქვენგანი ხო გინდათ ადამიანებს კაცო ჭამა დღეში ერთხელ მაინც ხო უნდა რაღაცა შეჭამო ადამიანმა კაცო ის ხო არა რობოტი რო ისე იმოძრავა და გააკაფა ტყე ამ საცოდავმა ვიღაცას ეხმარებოდა იქ მიწის მოთხრაში იყო თუ იქ იყო რაღაცა პურს აძლევდნენ იმას აძლევდნენ ამ სოფელში იყო თუ სადღაც ეხლა მე შეიძლება მთლად ზედმიწევნით არ მოგიყვეთ იმისათვის რომ ნიშანდობლიოთ ვიღაცამ არ შეიძლება ვიღაც მიხვდეს მაგრამ ნუ ყველა რო ვერ მოვიდეს აზრზე ვიზია ლაპარაკი და რა თუმცა ბევრი ამას მიხვდება ვისაც უშუალო შეხება ჰქონდა ამ საოცრად კეთილშობილ ადამიანთან და ბავშვთან ეხლა ბავშვი აღარ არის მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაშინ გაკაფა ეს ტყე რაღაცა პატარა ადგილს გელაპარაკებით რაღაცა მომცრო ადგილს შემოღობა ამ ხეებით შემორაგვა ღობე გააკეთა ერთი ქოხი ააშენა რომ ღამის გასათევი ჰქონოდა არ დაასვენა პოლიციამ აი მიაქციეთ ყურადღება ჩემ დროს ხო იყო ის მილიცია ამის დროს უკვე იყო პოლიცია როგორ გარდაიქმნა რა არ დაასვენა პოლიციამ აკითხავდნენ და აკითხავდნენ შენ მოიპარე ეს შენ მოიპარე ის შენ გააკეთე ეს შენ გააკეთე და მოკლედ ეს უბედური ეს საცოდავი ამტკიცებდა რომ მე არაფერ შუაში არა ვარ არაფერი შეხება კურდობასთან არაფერი არა მაქვს და ბოლოს ნუ ერთი სიტყვით შეწუხდა ეს და ბოლოს ვიღაცა მიადგა მილიციელის რა ვიცი ნათესავი თუ შვილი თუ ვიღაცა და ესო მამაჩემზეაო გაფორმებული ეს ადგილი და შენ როგორ გაბედი აქ სახლის აშენებაო და გამოაგდეს იმ საცოდავმა როგორღაც წყალიც კი მიიყვანა იმ ადგილას რომ წყალი ჰქონოდა არ ვიცი ესეთ ადამიანებს აი რა არის იცით აი ქართველები სუფრასთან ხო ვждებით რა საქართველოს სადღეგრძელოს და ქართველი ერის სადღეგრძელოს რო სვავს ასეთი კაცი უნდა გამოართვა ის ჭიქა და არ ვიცი არა ვარ მომხრე აი აგრესიული კაცი არა ვარ მაგრამ უნდა აი ის ჭიქა უნდა გადააყლაპო რა და ჩაახშო იმ ჭიქაში ვინც ქართველი ერის სადღეგრძელოს ასვამს აი ესეთი ადამიანი იმიტომ იყო ერეკლე მაგერ ლეკები რო იყვნენ 4 ლეკი და მთელი რამდენი 20 კომლიანი თუ რაღაცა სოფელი იყო პატარა თიზირში და ლეკები ხან ერთ ოჯახში ეძინათ ხან მეორე ოჯახში ეძინა და მთელი შიშისაგან ამ ლეკებს ხმას ვერავინ ვერ ასცემდა ერეკლე მთელი სოფელი ამოწყვიტა და ის ლეკები გაუშვა უნებლად აი ესეთი ადამიანები რაღაცნაირად აღარ მოსცილდნენ ამ ქვეყანას კაცო ესეთი უგულო ადამიანი როგორ შეიძლება ქართველი ესეთი უგულო იყოს თან დაждდებოდეს და კაცობისა და ვაჟკაცობისა და ქართველობის სადღეგრძელოს რა ეწეოდეს და სვავდეს არ ვიცი მე ნუ დამწამებს ნუ რავინ იმას რომ აგრესიული ვარ მაგრამ ვინც ჩემს ერს აი ესეთ ჩირკს ასწყობს ვერ დავინდობ რა ვერ დავინდობ საცემად თორე მოსაკლავად და იმათ კი არა ერთი სიტყვით გამოაგდეს ამ თავისი აშენებული ქოხიდან ქოხზე აქ ლაპარაკი რაღაც შემორაგული ხეებით და იმით გაკეთებული ქოხზე და რაღაცა ტოლით გადახურული თუ თივით გადახურული მას გესმით დაიწყო ამ ბიჭმა ხეტიალი და ხანსად რომელ რაიონში დადიოდა ხანსად რაღაცა დღიურ სამუშაოებს ეძებდა სამსახურში არავინ იღებდა რა ეკნა აღარ იცოდა ჩამოძონძილი ჩამოფლეთილი ხან იქით ეცა ხან აქეთ ეცა და ერთ-ერთ რაიონში დაიჭირეს
დაიჭირეს და ამ რაიონში პირველად არის ნამყოფი ეძებს, ეს დადის იქიდან იქ დადის, იქიდან იქ დადის, რომ სამუშაოს ეძებს, რომ ვიღაცას რამე თუ აქვს მოსახმარებელი, ვიღაცას რაღაცა თუ აქვს გასაკეთებელი, ხან ეზოში იძახის, ხან იქ რო ხო არავის არ აქვს რამე სამუშაო. ხო არავის, საწოდავი ადამიანი, რომელმაც ესე იგი ფაქტიურად არავინ არ აყავს ამ დედამიწის ზურგზე, კაცი შვილი, ერთი ადამიანი. და ამ დროს ჩვენ გვქვია სახელმწიფო. და დაიჭირეს და ბიჭი გაგებაში არ არის რისთვის დაიჭირეს. როგორც იქ იჭერდნენ რომ ის მოიპარეს, აქ დაიჭირეს რაღაც სერიოზულ საქმეს და ბიჭი არ იცის, ესე იგი ბიჭმა არ იცის რა ხდება, რაშია საქმე, რა ხდება, რა არის, ბოლოს როგორც იქნა ამ ცემატყეპაში, იმაში გაარკვია რომ მკვლელობას ედავებიან ვიღაც ახალგაზრდა ბიჭი მოკლეს, როგორც ახდება ხოლმე. პოლიციამ ფული აიღო ვიღაცა მკვლელისგან და ეს საწოდავი რადგან გახსნან საქმე, უნდა გაუშვან ციხეში. და იმდენს ურტყავენ, რომ ფიქრობს, რომ დაეუბნებიან შენ მოგცემენ სამუდამო პატიმრობას ან 20 წელიწადს. ასე ისე დასჩხავიან, თან ურტყავენ, თან ის და ფიქრობს, რომ მომეცით 20 წელიწადი და აღარ მცემოთო კაცო. აღარ შემიძლიაო. უკვე აღარ შეუძლია ადამიანს ამდენი წამება, ამდენი წვალება. მოაწერ ხელს შენ რომ ისაო. ჯერ ფიქრობს კიდევ იქნება შემყვეს ძალები რომ ხელი არ მოაწერო რომ მე მოვკალი კაცი არ იცის ვინ არის, ვინ მოკლავი, ვიზეა ლაპარაკი. იმ ადგილზე საერთოდ არ არის ნამყოფი, სადაც მკვლელობა მოხდა და საერთოდ შეხება არ აქვს ამ ყველაფერთან. არ ვიცი ახლა რაღაცა დიდი დრო გასტანა ალბათ რაღაცამდენი დღე და ერთ-ერთი რეგიონის სამმართველოს გადაეცა ეს ამბავი, ალბათ დროის ფაქტორი ამ დროის იმაში ვერ ჩაჯდნენ და ამ ფაქტორმა გადაწყვიტა ამ სამმართველოსთვის ამ საქმის გადაცემა. ერთ-ერთ რეგიონზეა ლაპარაკი და წამოიყვანეს ამ სამმართველოში. და ეს ნაცემი გაუბედურებული, განადგურებული, რომ აღარ იცის უკვე რა ქნას და ამ სამმართველოში ვინ დახვდება, რატომ მოხავთ, რა ხდება მის თავს, აბსოლუტურად არაფერი არ იცის. ამანდა ეს საწოდავ დღეზე გაჩენილი და ეს უბედური ადამიანი უკვე ფიქრობს, რომ როგორც ჩავა, ოღონდაც არ ასცემონ, ოღონდაც აღარ სცემონ და მოაწერს ხელს ნებისმიერ ყველაფერზე. და ბოლოს დაისვენებს ამ ცემისაგან. მოვკვდი რა ამას რომ ვისმენდი რა. აი კინაღამ გული გამისკდა, უკვე აღარ შემიძლია, უკვე აი ამ არ მოიხვედრო გულზე კიდე, ხო გითხარით, მე არ შემიძლია ესეთი რამე კაცო. არ ვიცი რა, არ ვიცი ალბათ ყოველ დღე ხვდები ესეთ ადამიანებს, აი როგორც ახლა გიყვებით აი ამ უგულო ადამიანებს, მაგრამ რა ვიცი ახლა შუბლზე ხო არ აწერია კაც როგორ იქცევა და რა იქცევა. იმას ვნატრობ რატო არა ვარ ახალგაზრდა ახლა 25 წლის და რატო არა მაქვს ახლა აი ეს გამოცდილება და რატო არა ვარ ახლა აი ამ წლოვანების რა. და დაუძახეს დაკითხვაზე, გამოიყვანეს ეხლა ცალკე ოთახია დაკითხვაზე და იმას. მიიყვანეს და ოთახში დახვდა ერთი ქალბატონი, შუახნის ქალბატონი, სადღაც თვითონ პატარა ბიჭია, სადღაც 20 წლის და 20 წლამდე. უკვე დრო გავიდა ხო იქ ხოხი ააშენა, ის ააშენა, იდადიოდა ისა, ნუ 19-20 წლის არის და
ეს ქალბატონი იქნება ალბათ ერთი 40 წლის დაახლოებით, და დახვდა გამომძიებელი ეს ქალბატონი. ამ ქალბატონს უთქვამს, წინ ფურცელი უდევს. მე ვარ შენი გამომძიებელი ახალიო. სამმართველოს გამომძიებელიო. ახლა მე შენ გისმენო და ყველაფერი მოყევი რაც იქ მოხდაო და ყველაფერი მოყევი რა იცი ამ მკვლელობის შესახებო. და ამან დაიწყო მოყოლა იქ რა ხდებოდა და ისის დაამატა რომ ესე, მაგრამ სანამ ამას იტყოდა, მანამდე დაიწყო მოყოლა, სად გაიზარდა მშობლებმა როგორ გადააგდეს, როგორ იშვილა მასწავლებლების ოჯახმა, როგორ მიიყვანეს მერე უპატრონო ბავშვთა სახლში, იქიდან როგორ გამოვიდა ის ქოხი როგორ წაართვეს პოლიციის თანამშრომლებმა თუ მათმა შვილებმა თუ ვიღაცა ოხრებმა და გარეწრებმა მაპატიეთ ამ სიტყვაზე და ეს ყველაფერი აქედან დაიწყო და მოვიდა იმამდე რომ როგორ სცემდნენ და როგორ არ იცოდა რაზე სცემდნენ და ბოლოს როგორ ფიქრობდა რომ ოღონდაც აღარავის ეცემა და ამ გამომძიებელს შეღაღა და ოღონდაც აღარ მცემოთო და სადაც გინდათ იქ მოვაწერ ხელს ოღონდ იცოდეთ მე მკვლელი არ ვარო და წარმოდგენა არ მაქვს არასდროს არ მიფიქრია ადამიანის მოკვლაზეო ქათამი არ დამიკლიაო ჩემ ცხოვრებაში ეს გამომძიებელი აღმოჩნდა გულმოწყალე და თანაც მარტო გულმოწყალე კი არა უყურეთ რა მოხდა ამ ბიჭმა შეეხაღა და მზად არის მოაწეროს ხელი ოღონდ აღარ სცემონ და აღარა წამონ ადგა ეს ქალბატონი თურმე უყურებს ამას თვალებში უყურებს ეხლა ეს ეთყობა გამოცდილი გამომძიებელი იყო თანაც გულმოწყალე ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორი გული გაქვს აი უდიდესი რუსი გამომძიებელი ლევ შეინინი ამბობდა ასეთ სიტყვებს როგორც რა თქმა უნდა დევიზად იქცა კარგი გამომძიებლისთვის თორემ გამომძიებლები რომლებიც იმისთვის ამთავრებენ რომ გაგებაში არ არიან არაფერი არ იციან და მარტო ის იციან ფული როგორ აიღონ და როგორ გააყალბონ საქმე და ამაში არიან გაწაფულები ამ გამომძიებლებისთვის ეს დევიზი ლევ შეინინის დევიზი არ გამოდგება ლევ შეინინი ამბობდა როგორც შეგიძლია დამნაშავის მხილება ასევე უნდა შეგეძლოს უდანაშაულოს დაცვა აი როგორც ჩეკისტების იმაში რომ შედიოდი და გამოკრული რო იყო ძერჟინსკის სიტყვები ფელიქს ედმუნდოვიჩი რო წერდა რომ ჩეკისტი უნდა იყოს ცივი გონების მხურვალე გულით და სუფთა ხელებით ანუ ცივი გონებით მხურვალე გულით და სუფთა ხელებით რომელი ჩეკისტი იყო, რა ვიცი, მე რაც ჩეკისტებს ვიცნობდი, გასაგები, ახლა იქაც იყვნენ ადამიანები, ახლა კომუნისტების დროს უფრო იყვნენ, ახლა მე მაშინ ვხედავდი, რომ ქვეყანაში კიდე არსებობდა მორალი, მაგრამ აი ამას ვერ წარმოვიდგენდი აქეთ თუ აი ესეთი თვალსაჩინო რამ მოხდებოდა და იმდენად გაოცებული დავრჩი, აი ხო გამაბრაზა ამ ყველაფერმა აი ამ გამომძიებლის ქმედებამ იმდენად გააბათილა ეს ყველაფერი და იმდენად როგორ გითხრათ იცით აი იმდენად აი გულზე მალამოსავით მომეცხო რომ იტყვიან აი ასეთი რამ გამოიწვია ჩემში ადგა ეს გამომძიებელი ეს ფურცელი აიღო
რაღაცას წერდაო და ვიფიქრე წერდა ჩემს იმასო რომ დაპატიმრების იმას და ციხეში გაშვების და ესე ვედრებ არა მცემოთო და სადაც გინდათ იქ მოვაწერ ხელს ამას გონია რომ კიდე უნდა სცემო გამოვიდა ეს გამომძიებელი ალბათ უფროსთან შეათანხმა ეს ყველაფერი რომ ეს მკვლელი არ არის და რაღაცა ფურცლებით ხელში შევიდა და გაუწოდა ამას ეს ფურცლები და ამას აგონია რომ ამ ფურცლებით მიდის ციხეში გილოცაო უთხრა შენ თავისუფალი ხარ ეხლა წარმოიდგინეთ ამას რა დაემართებოდა და მე რა დამემართებოდა კიდე ამას რო ვისმენ ამ ხმოვანი იმის იმაში და არა მარტო თავისუფალი ხარო ჩემს სახში მინდა დღეს დაგპატიჟო ეს არის აი თუ ის ქალბატონი მე არ ვიცი ვინ არის მაგრამ თუ მომისმენს ჩათვალოს რომ აი გავშლიდი ორივე ხელს და აი გულში ჩავიკრავდი როგორც ჩემ დას როგორც ჩემ სისხლის მიერ ნათესავს როგორც ჩემ სულიერ ახლობელს ასე ჩავიკრავდი გულში ესეთი ადამიანები გულში ჩასაკრავი კი არა ხელის გულზე სატარებლები არიან წაუყვანია სახში მადლობას უხდი მე მას მან რომ გაიგო ეს და რისთვის გაიგო ახლა არ იტყვით კაცო მიუყვანია სახში ერთი უფროსი ბიჭი ყავს ორი პატარა და ეს უფროსი ბიჭი ამაზე ანუ 1 თუ 2 წლით უფროსია და სტუდენტია და ეს პატარები არიან 2 აღმოჩნდა რომ ეს უფროსი ბიჭი ინტერნეტიდან წამოუყვანია და გაუზრდია ქალბატონს და ამ 2 პატარადან ერთი თავისი შვილია და მეორეც ინტერნეტიდან წამოუყვანია რომ ამასთან ერთად შეზრდილიყო აი ვის ხელში აღმოჩნდა ეს ამის შემდეგ ეს ბიჭი საქართველოდან წავიდა და იფიქრა რომ უკან არაფერი არ არჩებოდა საქართველოში რაღაცა უნდა მოეხედა უკან ვეთანხმები წავიდა და წავიდა ახლა ქართველია კაცო სანამ სხვა ენას შეისწავლის ამას გელაპარაკებით ახლა ნუ წლებია გარკვეული წლები მაგრამ ძალიან დიდი ხანიც არ არის რა გასული და სანამ იმენას შეისწავლის სადაც ჩავიდა მანამდე ვიღაცა ქართველი შეხვდა ეს არ იცის ამან მობილური ტელეფონის ისინი არაფერი არ იცის კაცმა ნუ აი წარმოიდგინეთ რა ვიღაცა ის საწოდავი ადამიანი რომელიც ესე იგი და ამან უთხრა მე გაგიკეთებო კაცო ინტერნეტ დაიწყო მუშაობა ასე ისე ნუ იმას არ ვიტყვი სად დაიწყო მუშაობა რაღაც შემოსავლია სამსახურში დაიწყო იმიტომ რომ ჭკვიანი ადამიანია ისა და ამან უთხრა მე გაგიკეთებ ინტერნეტ ბანკს ასე ისე და ერთხელაც უთხრა აბა სასწრაფოდ რაღაცაში მჭირდებაო გარკვეული ხანი რო გავიდა წლები ხო და შენ ინტერნეტ ბანკსო სურათი გადაუღეო სასწრაფოდ ასე გააკეთე გადმომიგზავნე რომ მე მჭირდება ჩემი ინტერნეტ ბანკისთვისო და წლების განმავლობაში ნაგროვები ფული რაც არ ქონდა გადაკაჩა თავის ანგარიშზე და გაიპარა ის ვიღაცა ოხერი აღარც ქართველთან აღარ უნდა ურთიერთობა და მე მისმენს თურმე და სიგარეტიც გადააგდო და მისმენს და ფიქრობს რომ მოდი ამ კაცს გავუმხელო ამას თქვენ გესმით
დავკარგეთ ადამიანი, ქართული ცნობიერების პატიოსანი, წესიერი, რომელსაც უკვე ქართველის დანახვა აღარ უნდა. მაგრამ იმდენად მაინც გულიანი ბიჭია, რომ მომწერა ეს ყველა, ხმოვანით მომწერა ეს ყველაფერი და აი დღეს არა ვარ რა გონზე, მე როგორც იმ გამომძიებელს მიუმართე, ასევე მიუმართავ იმ ახალგაზრდა კაცს, რომელმაც ეს იკადრა, რომელმაც ეს გააკეთა. კარგად შემომხედე თვალებში. მე მინდა გითხრა ერთი რამ. თუ ოდნავ ნატამალი ნამუსისა დაგრჩა, დაუბრუნე ეგ ფული იმ ბიჭს. თორემ ისეთი რამ არის ცხოვრება, მაგ ცოდვას ან კაცი მოგკითხავს და ღმერთი ხო თავისთავად მოგკითხავს. ანუ მაინც მოგეკითხება ეგ ცოდვა. მე გეუბნები კაცმა, რომელმაც ვიცი, რომ ეს ცხოვრება ღვთის კანონზომიერებით იმართება, იცოდე, ან აქ მოგეთხოვება, ან იქ. და მე ვფიქრობ, რომ აქვე მოგეთხოვება. დაუბრუნე ის ფული. ის შენ არ გეკუთვნის. ამ საცოდავი ადამიანის ლუკმა წლების განმავლობაში ნაგროვები არ შეირჩინო. გამოიჩინე კაცობა და ვაჟკაცობა. თორემ ძალიან ცუდად წაგივა საქმე. არ შეგარჩენს ღმერთი მაგას. არ შეიძლება ეს რო შეგრჩეს რა. კიდევ ვიმეორებ, ახლა შენ მუქარაში არ ჩამითვალო, მე რა შემიძლია მოხუცკაც, მაგრამ რა უნდა გავაკეთო, მაგრამ მე ვიცი, რომ ამ ქვეყანაზე რა მოსდით შენნაირებს. ამიტომ ეს რომ არ დაგემართოს, დაუბრუნე, ჯობია. იმ ბიჭს კი, რომელიც ასე განიცდის საქართველოში გატარებულ წლებს, ვეტყვი. ნუ გეშინია, არსებობენ ადამიანები, რომლებიც ამ ყველაფერს გაიგებენ. შენ ნახავ ახლა რამდენი ადამიანი გამოეხმაურება ამას. რამდენი ადამიანი გეტყვის დედაშვილურად, რამდენი ადამიანი გამოგიცხადებს სიყვარულს. წაიკითხე, მე არ დავხურავ ამ რა ქვია კომენტარებს. და დადექი და წაიკითხე, რამდენი ადამიანი გამოგიცხადებს სოლიდარობას. არ შეიძულო საქართველო. არ შეიძულო ქართველიერი. და არ შეიძულო ადამიანი. არ შეიძულებ ვიცი ადამიანს, შენ არ ხარ ისეთი ადამიანი, რომ შეიძულო ადამიანი, მაგრამ მაინც წაგეხმარება ეს ხალხი. ნახავ რამდენი კარგი სიტყვა წამოვა შენსკენ. თქვენ კი, ჩემო გამომწერებო და ადამიანებო, კიდევ ერთხელ ყველამ ერთად გადაუხადოთ მადლობა იმ გამომძიებელ ქალბატონს, რომელიც ხო გეუბნებით, აი უკვე დაუსწრებლად, აი როგორ გითხრათ, იცით, აი არც კი მაქვს წარმოდგენა ვინ არის, მაგრამ მინდა ჩათვალოს, რომ მე აი ჩემ აი რა ვიცი, სულიერ ახლობლად მივიჩნევ და
ქეთს ვიხრი მისი აი ქალურობის და ვაჟკაცობის წინაშე რა. ღმერთმა ყველა დაგლოცოთ და ვიფიქროთ ამ ყველაფერზე, სერიოზული საკითხებია. სიძულვილით გადავშენდებით. მე ყოველთვის ვამბობ მაგას. გვიყვარდეს ერთმანეთი და გამოუცხადოთ ამის სოლიდარობა. ჩემი თხოვნა იქნება რა. ეს წაიკითხავს ყველაფერს. მე ჩემზე ნუ დაწერთ ნურაფერს. მისწერეთ იმ ბიჭს, ახლა არ იცით, გასაგებია მე არ მინდა გავამხილო მის სახელი, მაგრამ დაუწერეთ ყველა რაღაც ორი სიტყვით დაუწერეთ, რომ განიცადეთ მისი ამბავი და გულთან მიიტანეთ. მე ხო ვიცი, რომ თქვენ ყველა მიიტანთ გულთან ამას. მე ხო გიცნობთ ჩემს მენელებს. ღმერთმა დაგლოცოთ ყველა და ჯანმრთელად იყავით.